გაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც აი ახლა შემოგვიერთდა და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი, მშვენიერი თიკა ბალანჩინი. მოგესალმებით თიკა, დიდი მადლობა. ესე იგი, პრინციპში ორი მშვენიერი ქალბატონი გვესტუმრა, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ შულთან ერთად ხარ ხო დღეს მოსული ჩვენთან და მადლობა მოწვევისთვის. ძალიან კი მინდა რომ გამოჩნდეს, იმიტომ ძალიან ლამაზია, მინდა გითხრა და მადლობა პირველ რიგში მოკლედ მობზანებისთვის, ახალი სიმღერისთვის, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. როგორ ხარ და რა სიახლეებია შენსკენ? მოკლედ, კარგად, მადლობა. სიახლეები არის საკმაოდ კარგი და არის ახალი ჩვენი ახალი ტრეკი, მოკლედ, რომელიც YouTube-ზე უკვდებს, თუმცა თქვენთან პრემიერა იქნება დღეს და თქვენი მსმენელიც მოისმენს. თიკა ბალანჩინი new one, კი ბატონო. და ფიც ბეკაგოჩიაშვილი. აჰა, გასაგებია და როდის დამზადდა ეს ახალი პროექტი, ასე ვთქვათ, რა სიახლეები იგეგმება, კიდევ რა შეგვიძლია რომ ექსკლუზივის სახით აღნიშნოთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში? იცი რა, ამის დაგეგმო ესე არ მომხდა, რაღაც უცებ მოხდა და ავირჩიეთ საკმაოდ ისეთი კომპოზიცია ირაკლი ჩარკვიანის, ჩემთვის ყველაზე საყვარელი, განსაკუთრებული ისტორიას. კი, და რაღაცნაირად მგონია რომ ახალი ელემენტები შევძინეთ თანამედროვე ვერსია და მგონია რომ მსმენელს უნდა მოეწონოს წესით. და რომ სტუდიაში ბრავო რეკორდში ჩაიწერა, კი, როგორც ყოველთვის, ხო, როგორც ყოველთვის ალექს ბერძენიშვილმა და ამასტერა და დამიქსა და გაალამაზა, ესე რომ ვთქვათ, და კლიპი არის ანიმაცია, რომელიც ანუკა ჯღარკავამ გააკეთა, ძალიან კარგი და ნიჭიერი ახალგაზრდები არიან, რომლებიც ანიმაციაზე მუშაობენ და როგორ შეფასება მოყვა ზოგადად მუსიკოსებისგან ხალხისგან? იცი რა, საკმაოდ კარგი, თან რაღაც სიახლეც არის, რეალურად ყველა ელოდებოდა კლიპს და აღმოჩნდა ანიმაცია, თუმცა ჩვენ ვართ სახიობები, ესე რომ ვთქვათ, და ძალიან საინტერესო და ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს სიმღერა რო გამოსულიყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ირაკლი ჩარკვიანის მუსიკასთან შეხება და უფრო ახლოს ყოფნა, მგონია რომ საკმაოდ ისეთი რთული წარი მუსიკოსისთვის, თან ისე არ უნდა გაკეთდეს რომ რაღაც კითხვის ნიშნები დარჩეს და შესაბამისად მოკლედ ეს გზა გავიარეთ და მგონია რომ მსმენელს უნდა მოეწონოს, თქვენი მსმენელი უკვე ახლა მოისმენს და მაინტერესებს უკვე სხვადასხვა შეფასებები. სხვა რიგი გეგმები როგორი არის, თქვა, არის იგივე სხვა პროექტებზე დაწყებული მუშაობა, რომელსაც შეგვიძლია დღეს აღნიშნოთ და ვისაუბროთ? იცი რა, ესე ჯერჯერობით რაღაც ჩვენთან ექსპრონტად და უცებ ხდება ხოლმე რაღაცები და ეს მომწონს. იდეებიც ძალიან ესე სწრაფად მოდის, არ გეგმავთ, ამას არ ვაკეთებთ, ბევრს არ ვფიქრობთ და შესაბამისად მგონია რომ უფრო რაღაცნაირად სხვა ენერგია ჩანს და დევს ხოლმე ამ მუსიკაში, რასაც ვაკეთებთ. შესაბამისად ესეც შეიძლება მოხდეს ძალიან მალე, თუმცა ესე გეგმები ჯერჯერობით არის. გამოცოცხლდა, ასე ვთქვათ, ამ კოვიდიდან გამომდინარე ძირითად სიტუაცია, ხო, საქართველოში და საკუთით ცოცხალი და აქტიური ზაფხული იგეგმება, იმიტომ რომ ჩვენი სტუმრები ძირითადად ვინც მოდიან, ყველა აღნიშნავს რომ აი ეს უკვე მთელი რიგი ღონისძიებები და კონცერტები დაგეგმენთ. თქვენ შემთხვევაში რაიმე ხომ არ არის რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ და დავაანონსოთ თუნდაც? კი, სხვა შორს ბათუმში იქნება ძალიან მალე და საკმაოდ ნუ რაღაც ლაინაპიც გაცვლილი მაქვს ივლისის და აგვისტოც და იმედი მაქვს რომ უფრო და უფრო მეტი იქნება, იმიტომ რომ მონატრებული შეხვედრა და მუსიკის გარეშე ძალიან რთულია, ისედაც კონცერტის გარეშე რთულია მსმენელისთვის. და შესაბამისად რა იყო და პატარას რამდენად აქვს მონაცემები თუ ჯერ ადრეა? იცი რა, კი აქვს, მაგრამ არ ვიცი, ძალიან არ მინდა რომ დავტვირთო იმით, რაც მე მიყვარს და მე მსიამოვნებს. მგონია რომ თვითონ არჩევანის თავისუფლება ხომ უნდა გქონდეს. შესაბამისად, რა ვიცი, მაინც ცეკვა და სიმღერა ყოველთვის რაღაც განუყრელია ისე. გასაგებია, დიდი მადლობა ჩვენთან მომზანებისთვის და მაშინ დავაპრემიეროთ სიმღერა ისტორიას, მე ძალიან მაინტერესებს. პრინციპში უკვე მოვისმინე კიდეც, ანუ, მაგრამ აი რადიოში კიდევ უფრო სხვანაირად ჟღერს ხოლმე. კი, არის მაინც სხვაობა და დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელი მიიღებს და მოეწონება და შეიყვარებს თორედ ისე როგორი სახითაც არის წარმოდგენილი, იმიტომ სასწაულმა მუსიკოსებმა იმუშავეთ, ასე ვთქვათ, ამ სიმღერაზე და ძალიან ძვირფასი სიმღერაა და
ნამდვილად, რომელიც თვითონაც მგონია, რომ ისტორიას უნდა დარჩეს და აბარა, თავის თავად კი და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატებები თქვენ და ბევრი კონცერტები და ბევრი საინტერესო პროექტები, რომლითაც დარწმუნებული ვარ, გვესტუმრები ჩვენ არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, თქვენ გულშემატკივრებს ჩვენი ტალღიდან, ასე ვთქვათ, გახარებთ. Tika Balanchine და New One სიმღერა ისტორიას, რომელიც დაპრემიერდება ჩვენი გადაცემის ფარგლებში და სწორედ ეს სიმღერა დარჩება ისტორიას თავისთავად, უკვე დარჩა კიდეც და ახლებურ ვერსიას მოვისმენ და სწორედ ეს სიმღერა დაასრულებს დღევანდელ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. Tika, მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებით.